ვარ გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტის საჯარო მართლობისა და პოლიტიკის მაგისტრატურის პირველი კურსის სტუდენტი. გრიგოლ რობაქიძის უნივერსიტეტი გამორჩეულია და გამოვარჩევდი მე პირადად თავისი უნიკალური ამ პროგრამითა და პროფესორებით, რომლებიც ქმნიან ამ მართლაც საინტერესო და მნიშვნელოვან საჯარო სამართლის პროგრამას. აქ მიღებული პრაქტიკული განათლებაც მეხმარება განვითარების კუთხით. გამორჩეულია იმ ადამიანებით, რომლებიც სტუდენტებს ეხმარებიან თავიანთი, ესე ვთქვათ, კარიერულ გაზრდაში, პოზიციების გამყარებაში, გავაკეთეს სწორი არჩევანი, რომ ავირჩიე სწორი აღნიშნული უნივერსიტეტი იმ და მივიჩნევ, რომ აღნიშნული დრო გამოვიყენე ეფექტურად ცოდნის გაღრმავებისათვის და პრაქტიკული განათლების მიღებისთვის.